კონგრესმენი ადამ კინზინგერი პოლიტიკურ პარტიებს შორის კომპრომისის აუცილებლობაზე საუბრობს. საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარე კონგრესმენმა და გახარიასადმი გამოგზავნილი კრიტიკული წერილის ერთ-ერთმა ავტორმა პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძესთან შეხვედრა შეაფასა. დემოკრატია არ არის ადვილი, როცა საპროტესტო აქციები თავისუფალ ქვეყანაში ნორმალურია, თუმცა აუცილებელია მან შეინარჩუნოს მშვიდობიანი ფორმა. ასევე მოქალაქეებმა უნდა იცხოვრონ იმ გარანტიით, რომ მათი მართლმსაჯულების სისტემა იქნება ყველას მიმართ სამართლიანი, დამოუკიდებელი და პოლიტიკური მიკუთვნებლობისგან თავისუფალი. ადამ კინზინგერის კომპრომისის აუცილებლობაზეც აკეთებს აქცენტს იმისათვის, რომ ქვეყანამ დემოკრატიას და თავისუფლებას მიაღწიოს. საარჩევნო სისტემაზე ოპოზიციის ახალი შეთავაზება კი დღეს გახდება ცნობილი. რამდენიმე საათში ლეიბორისტული პარტიის ოფისში ოპოზიციონერი ლიდერები იკრიბებიან, სადაც თავიანთ წინადადებაზე ბოლო დეტალებს შეათანხმებენ. ოპოზიცია ოცნების ვარიანტს 150-ზე კატეგორიულად ეწინააღმდეგება და ამიტომაც საარჩევნო სისტემის შეცვლისთვის საპასუხო ვარიანტი მოამზადა. ხელისუფლების ოპონენტები ამ წინადადებით მისვლას გეგმავენ დიპლომატების შუამავლობით ორგანიზებულ მომდევნო მოლაპარაკებაზეც, თუმცა როდის გაიმართება შეხვედრის მეხუთე რაუნდი ჯერჯერობით ცნობილი არ არის. როგორ მოხდეს კოორდინაცია, როგორ დაუპირისპირდეთ ხელისუფლებას ერთობლივი გზავნილით და ვიყოთ ამ თამაშის წესების ირგვლივ ჩამოყალიბებული, ცხადია ოპოზიცია ამაზე მუშაობას განაგრძობს. ხვალინდელი შეხვედრაც ამ საკითხს მიეძღვნება. გერმანული მოდელი ერთ-ერთი ვარიანტია იმისა, მთავარი პრინციპი იყოს დაცული. რამდენი მხარდაჭერაც გაქვს ხალხში, იმდენი წარმომადგენელი უნდა ყავდეს პარლამენტში. ამ პრინციპს, რომელი მოდელიც ასახავს ნებისმიერი მოდელის მისაღებად, ოპოზიცია ღია მსჯელობისთვის. გრძელდება ოპოზიციის კოორდინაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საბოლოო გამარჯვებისთვის, რაც ძალიან აშინებს ბიძინა ივანიშვილს. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ უნდა გავაგრძელოთ მაქსიმალური კოორდინაცია და ყოველთვის ვცდილობთ, რომ კონსენსუსზე დაფუძნებული ნაბიჯებით ვიმოქმედოთ, იქნება ეს პიკეტირება, აქციები, მოლაპარაკების მაგიდასთან მისვლა თუ ნებისმიერი სხვა. მიხეილ სააკაშვილი მოვლენების პასიურად ყურებას არაპირებს და ივანიშვილის წინააღმდეგ გადამწყვეტ ბრძოლაში ერთვება. რას ნიშნავს პირადი შტაბის გახსნა? საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ამის შესახებ განმარტებები ნიკა გვარამიას მთავარ აქცენტებში გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა საპარლამენტო არჩევნებისთვის პირადი შტაბის გახსნა 1 მარტიდან მისსავე სახელობის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში დაანონსა. მესამე პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ყველა ოპოზიციური პარტია უნდა გაერთიანდეს და ქვეყნის გადასარჩენად იბრძოლოს. მისივე თქმით, ის რჩება ნაციონალური მოძრაობის ლიდერად, თუმცა ვინ იქნება საპარლამენტო არჩევნებისთვის ახალი პლატფორმის ლიდერი, ამას პოლიტიკური ვითარება გამოაჩენს. ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და სხვებთან ერთად ძალა ერთობაშია. 2018-ში ჩვენ მოვიგეთ არჩევნების პირველი ტური, იმიტომ გავერთიან ბევრი ძალა. უარყოფილიყო კიდე სხვა კანდიდატი პირველივე ტურში გრიგოლ ვაშაძე გახდებოდა საქართველოს პრეზიდენტი. ხო უნდა საერთოდ დიდი ერთობის გარეშე არ გამოვა ამ ურჩხულის დამარცხება. ჩვენ ახლა ისევ იქცევი ზოგიერთი რომ გეგონება ესეთ უცხოც არ ქონდეს საქმე და რაც ვარჩევ და რაც ვარ კეთებს კაცმარიც ჩვენ გვაქვს ესენი დასამარცხებელი მე უნდა გავანთავისუფლოთ გზა და მივცეთ ქართულ ხალხს არჩევანის უფლება და ქართველი ხალხი აირჩევს მე როგორც გადაწყვეტ მისი გემოვნების მიხედვით შეიძლება არ შევთავაზოთ ჩვენ თავი ბოლოს და ბოლოს ქართველი ხალხის არჩევანი ერთია მეორე ჩვენ გადავწყვეტ თუ არა ნებისმიერი ჩვენგანი სადმე წასვლას მაგრამ ის რომ ქართულ ხალხს უნდა ქონდეს არჩევანის უფლება რომ ეს პრაქტიკულად ჩამორთმეულია და წართმეულია ეს არის დღეს თავარი ამოცანა ყველა ოპოზიციური პარტიის ცდილობთ ივანიშვილს რაღაცა წაგრიჯო მაგრამ საერთოდ არ მაინტერესებს მონაწილეობა სკაიმის გაყოფაში კვოტების გაყოფაში რაღაც რას ვინაწილებთ და რას ვიყო მოუკლავი დაცვის საერთოდ ეს არ მაინტერესებს მეგობრებო ყველაფერი ძალიან ცუდად არის საქართველოსთვის საქართველო იხჩობა წარმოუდგენელ ჭაობში დიდი გამოწვევა არის ყველანაირი ჩვენი ძველი ცხენები და ობიექტურიც მათ შორის უნდა ყველამ დავივიწყოთ გადავდოთ გვერდზე უნდა კიდევ ერთხელ თუ გამოვა საერთოსია გავაკეთოთ საერთოსია თუ გამოვა მაჟორიტარული შეთანხმება და უნდა გამოვიდეს ყველა შემთხვევაში უნდა გამოვიყვანოთ მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ რას მოდელიც არ უნდა იყოს ეს კაცი აპირებს მოპაროს ამიტომ აქ რევოლუციურ სცენარებზე არ ვიქნა რევოლუციურ ზოგადად რაღაც ახალი საუბარი ტექნიკურ საკითხებზე
გიგი უგულავა პოლიტიკური სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება. გაუშვებს თუ არა ივანიშვილის ხელისუფლება ოპოზიციონერ ლიდერს ერთი და იგივე საქმეზე მეორედ ისევ ციხეში. უზენაესი სასამართლოს კოლეგიამ შალვა თადუმაძის მონაწილეობით გადაწყვეტილება რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. საუბარიაზე საქმეზე, რომელზეც თბილისის ყოფილი მერი ციხეში ერთხელ უკვე იჯდა. თბილისის განვითარების ფონდიდან დახარჯულ თანხებზე გიგი უგულავამ სასჯელი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით მოიხადა. თუმცა პროკურატურა ახლა ბრალის გადაკვალიფიცირებას გაფლანგვის მუხლით ითხოვს. თუ უზენაესი სასამართლო საგამოძიებო უწყების მოთხოვნას დათანხმდება, ეს ნიშნავს, რომ ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ივანიშვილის ხელისუფლება ისევ ციხეში უშვებს. ოპოზიციისთვის ეს პოლიტიკური ანგარიშწორებისა და რეპრესიების გაგრძელების კიდევ ერთი დადასტურებაა. არ გვაქვს პოზიტიური მოლოდინი ამ საქმესთან დაკავშირებით და ამ საქმეზე შესაძლებელია უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება იყოს ბრუტალური და გიგი უკვე მესამეჯერ აღუკვეთონ გიგის თავისუფლება. თუმცა ეს ყველაფერი ხორციელდება ძალიან უხეში პროცედურული დარღვევების ფონზე, მაშინ როდესაც 6 თვიანი განხილვის საკასაციოა და ამოწურულია, მაშინ როდესაც საქმეს იხილავს მოსამართლე, რომელიც რამდენიმე თვის წინ ამ საქმეზე მთავარ ბრალმდებლად გვევლინებოდა საუბარია თადუმაძეზე. ეს ყველაფერი ჩვენ გვავარაუდებინებს, რომ ამ საქმეს აქ იმ ტენდენციის გაგრძელება, რაც გიგის წინააღმდეგაც ბოლო პერიოდია განსაკუთრებით დაჩქარდა და გამძაფრდა. საქმე, რომელთა დაკავშირებითაც რაღაც გარკვეულწილად გიგი მოიხადა სასჯელი, ამასთან დაკავშირებით მეორედ შეტრიალება აი ამ საქმის არის მართლაც ამაზრზენი. თუმცა ყველას ქმედება ამ კვეთებას მიყავს ივანიშვილი ჩამოშლამდე და მის ხელისუფლების სრულიად სამარცხვინო დასასრულამდე. ბატონ გიგი უგულავას მიმართ ადგილი აქვს უპრეცედენტო პოლიტიკურ დევნას. ერთი და იგივე სამართალ დარღვევაზე ასამართლებენ ორჯერ. აღნიშნული რამ გააკეთა საბჭოთა დიქტატორმა ხრუშოვმა, როდესაც ერდანაშაულზე გაასამართლა ერთი და იგივე პიროვნება ორჯერ და მეორედ აკეთებს კრემლის მთავარი ბიძინა ივანიშვილი. მე ვაფრთხილებ ოლიგარქს. როგორც კი მოხდება დაპატიმრება გიგი უგულავას. მის მიმართ ამოქმედება სანქციები დასავლეთიდან. ბიზნესმენ ავთანდილ წერეთლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. ბიზნესმენის შვილი ტევე პირველის დამფუძნებელი ვატო წერეთელი ვარაუდობს, რომ საავადმყოფოდან გაწერა დღეს ვერ მოხერხდება. ამ ვითარების მიუხედავად საქალაქო სასამართლომ ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმის განხილვა, რომლის ერთ-ერთი ფიგურანტიც ავთანდილ წერეთელია, არ გადადო და პროცესი მაინც ჩანიშნა. ბიზნესმენი კლინიკა ჰელსიკორში 6 თებერვალს უგონო მდგომარეობაში მოხვდა, იქამდე კი ის სასამართლო პროცესს ესწრებოდა. შაქარი აქვს ძალიან მაღალი და ვერ ხდება მისი დარეგულირება, კრეატინინიც მაღალი აქვს, გაქცეულია თირკმერების პრობლემა, ამიტომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება მისი გამოწერა. ეს გამოიღო ამ დაუსრულებელმა სასამართლო პროცესებმა, ყოველდღიურმა და ამდენი საათი ყოველდღე სასამართლოში გამოიღო თავის შედეგი. ხვალ სასამართლო არის კიდევ ჩვენი ადვოკატი დააყენებს შუადგომლობას მის გამოჯამთელებამდე გადადონ პროცესები თუ არა და მოუწევთ საკაცით დარება სასამართლო პროცესებზე. კონკრეტული ადამიანების ჯანმრთელობა გახდა ის ფასი, რომელსაც ჩვენ ვიხდით და ავტოწერეთელს აი ამ ინტენსიური სასამართლო პროცესებიდან გამომდინარე ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარეს და ეს არის ქართული ოცნების ახლანდელი ასე ვთქვათ მოდუსი, რომელიც მიზნად ისახავს ადამიანების შევიწროებას, ადამიანების განადგურებას, ყველაფრის ფასად იმისათვის, რომ გადარჩეს, იმისათვის, რომ არის მოდეს განსხვავებული აზრი, როგორც პოლიტიკურ სპექტრში, ასევე კრიტიკულად განწყობილ მედია საშუალებებში. ირაკლი ოქროაშვილი კი ახალ ბრალს ელოდება. 20 ივნისის საქმეზე დაკავებული გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ამის შესახებ სოციალურ ქსელში წერს. თავდაცვის ექს-მინისტრის ინფორმაციით, მოსამართლე მის წინააღმდეგ ვერც ერთ საქმეზე გამამტყუნებელ განაჩენს ვერ გამოაქვს. ციხეში მისი დატოვებისთვის კი პატიმრობის ახალი 9 თვიანი ვადაა საჭირო. ველოდები ახალ ბრალს და ახალ 9 თვიანს აგვისტოში. ძველი აღარაფერი დარჩათ და წესით აქ ციხეში უნდა მიჩალიჩონ რაიმე ახალ რომ არჩევნები დღეს გარეთ არ ვიყო. ისტორია მეორდება. ასე მივიდა ივანიშვილი გასაოცარი დემოკრატობიდან ასლან აბაშიძემდე, წერს ირაკლი ოქროაშვილი Facebook-ის პირად გვერდზე. მისი თანაგუნდელები კი მიიჩნევენ, რომ ოქროაშვილი ივანიშვილის პირადი პატიმარია და ციხეში პოლიტიკური ანგარიშწორების მიზნით ყავს გამოკეტილი.
ყველანი ხედავთ, რომ ირაყლის უკვე ორი ბრალი წარუდგინეს, სრულად თითქმის გამოწვეული ბრალდებით. ამას დაემატა ის, რომ მანამ დაიჭირეს მისი მეგობარი ყობა კოშაძე, იარაღით ჩაუდეს. შემდეგ დაიჭირეს გიორგი რურუა, თქვენი არხის მთავარი დამფუძნებელი. ასევე ჩაუდეს იარაღით. ივანიშვილის სურს, რომ გაასუფთავოს პოლიტიკური ველი, არ ყავდეს არც ერთი ადამიანი მოწინააღმდეგე, რომელიც მასზე რაღაცას იტყვის. მას უნდა რომ მხოლოდ იმედის ტელევიზიაში როგორც ხდება უკაცრავად ამას რომ ამბობ, რომ ყველაფერი იყოს კარგად, ჭალებში, ყველაზე მეტად რაც მას უყვარს, ეს არის ფული. როგორც კი ის გაიგებს ერთ შემოძახის, რომ მისი ანგარიშები იქნება გაყიდული დასავლეთში, რა თქმა უნდა, ის მაშინ მოგება გონს. სხვა შემთხვევაში ივანიშვილი გააგრძელებს ტერორს, გააგრძელებს ზეწოლას და რა თქმა უნდა შეიძლება ხელისუფლება შეინარჩუნოს ბოლომდე. კიდევ ერთი პოლიტპატიმრის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებლის გიორგი რურუას საქმის არსებითი განხილვა იწყება დღეს საქალაქო სასამართლოში. მხარეების შესავალი სიტყვებისთვის ემზადებიან. ადვოკატის თქმით, ის რომ გიორგი რურუა სისტემის პატიმარია, მთავარი არხის ეთერით გავრცელებული სკანდალური კადრებითაც დასტურდება. ვიდეოში კარგად ჩანს, როგორ ძალადობენ გიორგი რურუაზე იმისათვის, რომ მისი საკნიდან დნმ-ისთვის საჭირო ნივთები ამოიღონ. სკანდალურ კადრებში ჩანს, რომ გიორგი რურუას რამდენიმე ძალოვანი აკავებს ერთ-ერთი გამომძიებელი კი ამ დროს თეთრეულს და კბილის ჯაგრის იღებს, ანუ ყველა იმ საჭირო ნივთს, რაც დნმ-ის დადგენისთვის აუცილებელი. გიორგი რურუას სასამართლო პროცესზე დღეს სოლიდარობას სამოქალაქო აქტივისტებიც გამოუცხადებენ. სახელმწიფო ებრძვის იმის გამო, რომ არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ანტისაოკუპაციო აქციების აქტიური მხარდამჭერი. ერთადერთი მტკიცებულება, რომელიც რეალურად არის გაყალბებული მტკიცებულება, ეს არის ეგრეთ წოდებული დნმ-ის ექსპერტიზის დასკვნა. მაშინ, როდესაც საქმეში არსებობს ორი ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ცალსახად გამორიცხავს გიორგის ტანსაცმელზე იარაღის შეხების ფაქტს და გამორიცხავს აგრეთვე ცელსასროლ იარაღზე გიორგის ანაბეჭდების არსებობას. უდავოა, რომ ის რეალურად არის დანაშაულო და აქეთ არის დანაშაულის მსხვერპლი. გიორგი რურუას საქმე არის თავიდან ბოლომდე გაყალბებული, არავითარი მტკიცებულება არ არსებობს, მაგრამ გარდა ამისა, ეხლა რასაც ჩვენ ვხედავთ, თუ როგორ ეპყრობიან თვითონ სასჯელახსრულების დაწესებულებაში გამოკეტილ ადამიანს, პოლიტპატიმარს, ყველა ის ადამიანი, რომელიც ძალადობდა და ვინც ვიხილავს ჩვენ ამ კადრებში, ეს ადამიანები წარმოადგენენ სისხლის სამართლის დამნაშავეებს. მასჯიან, იმიტომ რომ იგი არის მთავარი არხის ერთ-ერთი თანამფლობელი, ასევე ძალიან აქტიური სამოქალაქო პროტესტში, ამიტომ ეს ადამიანი ნამდვილად წარმოადგენს დღეს პოლიტპატიმარს. მხოლოდ იმიტომ დააკავეს, რომ თქვენი დამფინანსებელი და მეწილი იყო თქვენი ტელევიზიის მთავარი არხის, მთავარი ოპოზიციური ტელევიზიის და გარდა ამისა იყო მთავარი ოპოზიციური გამოსვლების დამფინანსებელი და გვერდში მდგომი. გიორგი რურუა არის არა მარტო პოლიტპატიმარი და ის არა მხოლოდ პოლიტიკურ ნიშნით არის დაკავებული, არამედ ის ციხეში განიცდის არადამენ უყრობას, რაც თქვენი არხით გასულ ვიდეოშიც ნათლად ჩანს და ჩვენ ადამიანები, რომელსაც გული შეგვთქვა მის ბედზე, რომელიც თვლით, რომ ის არის პოლიტპატიმარი და ეს მტკიცდება ყველა სასამართლო პროცესში, სადაც არავითარი მტკიცებულება არ არსებობს, გარდა ამისა ეს არის არადამენ უყრობის მსხვერპლი და ჩვენ თითოეულის მოვალეობაა, რომ სოლიდარობა გავამხატოთ იმ ადამიანის მიმართ, რომელიც რეჟიმის მსხვერპლი არის. რუსთავში მარნეულში დაკავებული სამოქალაქო აქტივისტის და სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლის რაშან ზიად ალიევის სასამართლო პროცესი იწყება. დაკავების ფაქტს მისი ადვოკატი ზიად ალიევის სამოქალაქო აქტივობას უკავშირებს და ხელისუფლების მხრიდან რეპრესიებზე საუბრობს. სამოქალაქო აქტივისტ რაშან ზიად ალიევს, რომელიც დაკავებას გუშინ სამოქალაქო აქტივისტებმა გააპროტესტეს, პოლიციელებისადმი დაუმორჩილებლობას ედავებიან, რაც 1000-დან 4000 ლარამდე ჯარიმას ან 15 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას გულისხმობს. ადვოკატის ინფორმაციით ზიად ალიევი იმის გამო დააკავეს, რომ პოლიციის ფოტოს გადაღების შესაძლებლობა არ მისცა და ეს ფაქტი გააპროტესტა. შევეცდებით, რომ სასამართლოს დავანახოთ, რომ ეს არ არის რიგითი სამართალდაღურულებაზე რეაგირების საკითხი, არამედ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის სამოქალაქო აქტივიზმის დევნა, რაც ასევე ვფიქრობ, რომ გარკვეული ახალი ეტაპი არის ხელისუფლების მხრიდან აქტივისტთან დაკავშირებით განხორციელებული ქმედებების, ვინაიდან აქამდე თუ საპროტესტო აქციებზე აკავებდნენ ადამიანებს, ახლა უკვე ხედავთ, რომ ქუჩაშიც ისე რომ არანაირი სხვა საპროტესტო აქციები არ იმართება, მათ შეიძლება ითქვას უთხოვთვალებენ უკანონოდ და შემდგომ უკვე აკავებენ.
საჩივარი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე გიორგი შავლიაშვილის წინააღმდეგ ბრალდებული მიხეილ კალანდიას ადვოკატი ზურაბ თოდუა მოსამართლე შავლიაშვილის წინააღმდეგ საჩივარს გენერალურ პროკურატურაში დღეს შეიტანს. თოდუა ამბობს, რომ შავლიაშვილმა არ შეასრულა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც მას მიეცა უფლება მსჯავრდებულ გიორგი ჯანაშიას და გუგა ბარბაკაძის განაჩენი. სხდომის ოქმის მასალები და ვიდეო და აუდიო ჩანაწერები გამოეთხოვა. ადვოკატ ზურაბ თოდუას თქმით, მოსამართლე შავლიაშვილი ვალდებული ბას არ ასრულებს და მისი ეს ქმედება დასჯადია, რაც 1-დან 3 წლამდე პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. დღეს საქალაქო სასამართლოში ხორავას ქუჩის საქმეზე დაკავებულის მიხეილ კალანდიას პროცესიც გაიმართება. ამ გადაწყვეტილების გარეშე ჩვენ ხელფეხშეკრული ვართ, არ ვიცით რას ვაკეთებთ, რამე თუ არის ასეთი მეტად არაორდინალური სიტუაცია. მოწმის სახით დაკითხულმა გიორგი ჯანაშიამ რადიკალურად სხვა განსხვავებული ინფორმაცია მიაწოდა, როგორც ჩანს უზენაეს სასამართლოს, რის საფუძველზე მას გაუფორმდა საპროცესო შეთანხმება. ამ საპროცესო შეთანხმების სამართლების საფუძვლებს კატეგორიულად მისი დეტალურად გაცნობის გარეშე ჩვენ დაცვის ინტერესებს და დაცვის სტრატეგიას შემდგომი ჩამოყალიბებისაგან ძალიან შეზღუდული რაც პირდაპირ შეჯიბრებითობსა და თანასწორობის პრინციპის დარღვევა მხარესა და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით არ ემსახურება სამართლიანი და მიუკერძებული სასამართლო უფლებით გარანტიას და უზრუნველყოფას. ხელისუფლება 7000-ზე მეტ ადამიანს უსმენდა და უთვალთვალებდა. ეს 2019 წლის ფარული საგამოძიებო მოქმედებების რეესტრის ოფიციალური მონაცემებია, რომელიც ოპოზიციამ გაასაჯაროვა. ხელისუფლების ოპონენტებმა დოკუმენტაცია გამოითხოვეს, გაირკვა, რომ პროკურატურა საქალაქო და რაიონული სასამართლოებმა 7128 პირზე მისცეს ფარული მიყურადების ნებართვა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი დარწმუნებულია, რომ ოცნების ძალოვანი უწყებების ფარული მიყურადებისა და თვალთვალის მსხვერპლი ქვეყანაში გაცილებით მეტი ადამიანია. ამ კონკრეტული დოკუმენტაციიდან ირკვევა, რომ 7000-ზე მეტ ადამიანს ოფიციალურად უსმენდა საქართველოს ხელისუფლება. ეს არის მანიაკალური დამოკიდებულება, წარმოუდგენელი ასეთი ტოტალური მოსმენა, დევნა და მიყურადება და ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოებამ ერთი რამ გაითვალისწინოს, მას შესაძაც ოფიციალურად გვეუბნებიან, რომ საქართველოში 7000-ზე მეტ ადამიანს უსმენდა, თქვენ წარმოიდგინეთ არაოფიციალურად პოლიტიკური ინსტრუმენტად ქცეული სუსი კიდე დამატებით რამდენ ათეულობით 1000 ადამიანს უსმენს. დღეიდან მთელ საქართველოში ძლიერ ყინვას ელოდებიან. სინოპტიკოსების პროგნოზით ტემპერატურა დედაქალაქში ღამით -5-დან -10 გრადუსამდე დაეცემა. უნალექო ამინდები იქნება, თუმცა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ძლიერ ქარს ელოდებიან, ზღვაზე კი შტორმს. გარემოს ეროვნული სააგენტო საიმედო პროგნოზს არც შუაკვირისთვის აკეთებს. სინოპტიკოსების ინფორმაციით 12 თებერვლიდან ამინდი ქვეყანაში მკვეთრად გაუარესდება. როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში ველოდებით უმეტესად უნალექო ამინდს. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ასევე თბილისში სტროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი. დღეს ღამით დასავლეთ საქართველოში ველოდებით 5-10 გრადუს ყინვას დაბლობში, მთებში და მაღალ მთებში 20-15 გრადუს ყინვას. რაც შეეხება აღმოსავლეთის ბარს, აქ გვექნება 7-12 გრადუსი ყინვა ბარში ღამით. უამინდობა აჭარაშიც, სადაც ახლა აღარ ღვთოს, თუმცა თოვლის საფარი ბათუმში 10 სანტიმეტრს მაინც აჭარბებს. დიდთოვლობამ ავტომანქანების მოძრაობას პრობლემები შეუქმნა. აჭარის მაღალმთიანეთში კი თოვლის საფარი 1 მეტრზე მეტია. ამიტომ იქ მაღალი გამავლობის მანქანების გარდა გადაადგილება შეუძლებელია. რამდენიმე სოფელს არ მიეწოდება ელექტროენერგია. საავტომობილო მოძრაობა შეფერხდა ბათუმი-ქობულეთის გზაზეც. გზის სხვადასხვა მონაკვეთზე პოლიცია პატრულირებს და მძღოლებს რეკომენდაციებს აძლევს. დიდთოვლობისა და უამინდომის გამო ავტოსაგზაო შემთხვევაც მოხდა. მოვდივარ დაახლოებით სადღაც საათი და 20 წუთია, რამოდენიმე 3 კილომეტრის მანძილს და აი აქვე რა თქმა უნდა გაჩერებული ვართ სადღაც 40 წუთია. არაფერს არ გვეუბნებიან, რა ხდება, ვერ გავიგეთ ვერაფერი. ნელა-ნელა მოვდივართ, საცობი არის და მხოლოდ ეგ ვიცით, მეტი არაფერი არ ვიცით. რეაგენტები რომ დაყარონ და უფრო იოლი დარჩება, გაწმენდა რომ ნორმალური იყოს, უფრო იოლად იმოძრაებს ტრანსპორტი და ყველაფერი. სამთხის შეცვლილია. ყველა ვარიანტი სამთხის შეცვლილია. დამოხრუჭება არ შეიძლება. მანქანების რეალოს ადგილიდან ვერ ძრავენ.
გაჩერებები მაინც უნდა იყოს გაწმენდილი, რომ ტორტურათან მანქანა მიდგეს. გამომდინარე იქედა, რომ სისტემა ინტენსიურად თოვდა ვერ ასწრებს, ასე ვთქვათ, მარილი თავისი საქმის შესრულებას. შესაბამისი მარაგი არის, ვიცით ჩვენ მზადა ვართ მაგისთვის, ახლავთ ალბათ 4 გრადუსი ყინვა არის, ყოველ შემთხვევაში პროგნოზი ესეთია და ჩვენ მზადა ვართ იმისთვის, რომ ის სამუშაოები, რომელიც ესეთ შემთხვევაში უნდა ჩატარდეს, ჩავატაროთ, დაწყებული მარილით დამთავრებული ცოცხალი ძალით ყველაფერი მობილიზებული იქნება. ასეთი იყო ახალი ამბები დილის 10